Psihologia actualului mi-oțe sau coneși gahta. Mecnierem măsore dam perioadă dăițăs mnișnolovani da sa intereso psihologiuri experimentevi șatareba. Psihologii si interesi sa gani adamienis kceva da azravneba. Am ola pri șesasalot ki zogi erti mecnieri ara etikuri experimentevsac mimartavda. Atas hras, odzdat hramet sals Iowa statis kalak Devenportchi, Iowa's Universitetis profesorma Wendell Johnson ma experimenti sahalts odevit urchulis shesavla chaatara, romsat studenti Maria Tildori ekhmareboda, da tanam experimentis kmirits iqo. Mat 22 usakhkaro bavshi shekrebes da pirobitat or natsilat gaqves. Ert nakhevars Maria tbili sitqobit mimartavda da alersianad ekceoda. Meore nakhevars ki agressivulat. Tan shtagonemda rom isini aravis chirdeboda. Bavshe visim natsils romotats Maria ukheshad ekceoda, maleve daitqot psikhologiuri problemebi. Isini vins manamde gamartulat saobrovnen, laparagis unari dakarges. Profesor Wendell Johnsonis reputația saptkherom ar shekvnoda, informatsia eksperimentis shesakheb didi khnis ganmolobashi gasayumlovebuli iqo. Iowa's Universitetis ma eksperimentis chatarebis gamo ofitsialurat bodishi mkholod 2001 tsals moixada. Miuxedavad imisa rom es eksperimenti bavshobis uplebebis darkhveva iqo, metsnierebis ganvitarebis tsvalsazrisit maits naqopieri aghmochinda. Profesorma Patrick Zebowskim, romelits amave universitetshi metqvalebis problemebze mushaobda, Wendellis eksperimenti sheaphasa. Misi tkmit damtkitsda tu ramkhla gavlena aqs arasorda agresiul mopqrobas adamianis normalur chamoqalibebaze. Zebowskis azrit am eksperimentma isi tsachvena rom metqvalebis problema shesazloa ara tandaqolili, aramed shedzenilits iqos. Atas 1917 წელს ფსიქოლოგი ფილიპ ზიმბარდოს ექსპერიმენტში ადამიანთა დიდი ჯგუფი მონაწილეობდა. ფსიქოლოგს სურდა გაერკვია, როგორ შეიცვლებოდა ადამიანის ქცევა, თუ ის ცოტახნით პატიმრის ან ბადრაგის ამპლუაში იქნებოდა. Eksperimentis ideea etikuri iqo, tuntsa shedegebi katastrofuli aghmochinda. Patimrebisatvis raime gansakutrebuli mititeba ar miutsiat. Mat shesaperisi dasatsmeri chaatsves da Stanfordis tsikheshi sheushves. Პირველმა დღემ შვიდად ჩაიარა. Მეორე დღეს კი პატიმრებმა გუნდი დაიწყეს, რასაც ბადრაგების შესაბამისი რეაქცია მოჰყვა. Თუმცა ექსპერიმენტის მონაწილე ბადრაგებმა როლის ზედმეტად მოერგეს და პატიმართა დამცირებასა და ფიზიკურ შეურაცხყოფაზე გადავიდნენ. პატიმრები კი, რომლებსაც ისედაც დეპრესია და დაუცველობის განცდა აღენიშნებოდათ, ბადრაგებს აგრესიულობით პასუხობდნენ. Eksperimentis მსვლელობისას მათთან რამდენჯერმე შევიდა ზიმბარდოს ასისტენტი. Იგი პატიმრებს ეკითხებოდა, თუ როგორ აპირებდნენ ისინი ციხიდან თავის დაღწევას, რაზეც პატიმრებს პასუხი არ ჰქონდათ. Eksperimentis მონაწილე პატიმრები საკუთარ როლში ბოლომდე შევიდნენ. Პრაქტიკულად ამ ექსპერიმენტმა, რომელიც 5 დღე გაგრძელდა, უკონტროლო სახე მიიღო. Eksperimentis შედეგად ზიმბარდომ დაადგინა, რომ სულაც არ არის დიდი დრო საჭირო იმისათვის, რომ ადამიანმა სადისტური თვისებები გამოავლინოს. Სასოწარკვეთაში ჩავარდა კი თიშავს რაციონალურ აზროვნებას და ადამიანი რეალობას ვეღარ აღიქვამს, რის გამოც მასში აგრესია მატულობს. 1974 წელს ზიმბარდოს მეგობარმა ფსიქოლოგმა სტენლი მილგრამმა კი განსხვავებული ექსპერიმენტის ჩატარება გადაწყვიტა. მან განცხადება გაზეთში განათავსა. მილგრამი საათში $4 გადაუხდიდა ყველას, ვინც მის ექსპერიმენტში მიიღებდა მონაწილეობას. ფსიქოლოგს სურდა ავტორიტეტისადმი მორჩილების ფენომენი შეესწავლა. განცხადებას, რომელშიც ექსპერიმენტის მიზნად მეხსიერებისა და სწავლის უნარის კვლევას ახალდებოდა, ბევრი გამოეხმაურა. Მან მოხალისეები პირობითად დაჰყო მოსწავლეებად და მასწავლებლებად და ისინი სხვადასხვა ოთახში შეუშვა. მასწავლებლები კითხულობდნენ ტესტს 4 სავარაუდო ვარიანტით. თუ მოსწავლეები არასწორად უპასუხებდნენ, მასწავლებელს მეორე ოთახში ელექტროშოკის ღილაკზე შეეძლო ხელის დაჭერა და ძაბვის გაზრდაც. საქმე ისაა, რომ მასწავლებლებმა არ იცოდნენ, რომ ელექტროშოკი რეალურად არ მოქმედებდა და მოსწავლეების ოთახიდან გამოსული შემზარავი ყვირილი წინასწარ იყო ჩაწერილი. ექსპერიმენტში მთავარი დაკვირვების ობიექტი მასწავლებლები იყვნენ. Საინტერესოა, რომ 40 მასწავლებლიდან მხოლოდ 14-მა მოითხოვა ელექტროშოკის შეწყვეტა, როცა ძაბვამ 450 ვოლტს მიაღწია, ხოლო 300 ვოლტამდე არც ერთ ეგრეთ წოდებულ მასწავლებელს პრეტენზია არ გამოუთქვამს. Ამ ექსპერიმენტის შედეგად ფსიქოლოგებმა დაადგინეს, რა დონის აგრესიის გამოვლენა შეუძლიათ ადამიანებს, თუ ამას ავტორიტეტი ან საქმე მოითხოვს. ამავე დროს ისიც გაერკვა, რომ ადამიანი მარტივად ხდება საკუთარი ძალაუფლების თხვე და შემდეგ ამ პრივილეგიის დათმობა ძალიან უჭირს. წლების შემდეგ ამ ექსპერიმენტებს მეცნიერთა ნაწილი ისევ აკრიტიკებს, მაგრამ ყველა თანხმდება, რომ ილგრამისა და სტენფორდის ციხის ექსპერიმენტები ადამიანის ბნელი მხარის ყველაზე კარგი მაჩვენებლებია.